საღამო მშვიდობისა. მიმდინარე კვირას ტელეკომპანია პირველზე ток-შოუებმა სეზონი გახსნეს. დღის ამბების, პოლიტმეტრისა და რეაქციის შემდეგ ეთერში ბრუნდება პროექტი პირველები, რომელსაც დღეს წარმოგიდგენთ მე, ვახო სანაია, ნინო ჟიჟილაშვილი და თქვენთვის ყველასთვის კარგი ცნობილი ლევან ჩხაიძე, რომელიც ჩვენს გუნდს შემოუერთდა და დღეს პირველებში დებიუტი აქვს. დღეს პირველები გთავაზობთ 21-22 ნოემბრის სპეცოპერაციის დღემდე გამოუქვეყნებელ მასალებს. ის რაც არსად და არასდროს გინახავთ. დოკუმენტები, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ და დღეს ექსკლუზიურად პირველად ჩვენი არქის ეთერში გამოქვეყნდება. ახმედ ჩატაევის ფოტოები, რომელსაც დღეს პირველებში ნახავ. რიცხვებოდა სპეცოპერაცია, რასყვებიან მოწმეები და უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლები 21-22 ნოემბრის მოვლენებზე. რა ხდებოდა თითქმის 22 საათის განმავლობაში გაბრიელ სალოსის ქუჩაზე. როგორ განვითარდა პროცესები სპეცოპერაციის შემდეგ, ჩვენ ამ საქმეზე დაკავებულთა ჩვენებებსაც გაგაცნობთ. დღემდე არცად არაფერი არ თქმულა თუ როგორ დაიწყო მოლაპარაკებები ტერორიზმის ბრალდებით დაკავებულ ჯგუფის წევრებსა და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებს შორის. ჩვენ უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე არ მოვახდენთ იმ პირთა იდენტიფიკაციას, რომლებიც მოლაპარაკების პროცესში იყვნენ ჩართული. ახმედ ჩატაევი და ბინაში მყოფი კიდევ ორი პირი ითხოვდა მეგობრის უკვე დაკავებული შოია ბორზიევის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას. მათი შემდეგი მოთხოვნა იყო ერთ-ერთ ქვეყანაში გადასვლა. ყველა დეტალს, რომელიც თქვენთვის დღემდე უცნობი იყო, რამდენიმე წუთში გაიგებთ. ახმედ ჩატაევის უცნობი ფოტოები პირველად პირველებში. ყველაზე ხმაურიანი სპეცოპერაციიდან ზუსტად 2 თვის თავზე, ხოლო ჩვენთან ექსკლუზიურად ტერორიზმის საქმის გაუხმაურებელი დეტალები. ეს იმ საფულში ერთადერთი ამ ადამიანს ცნობთ. აი ეს ადამიანი ვინა? რუდის, რომელ ქვეყანაში, რომელ საათზე და რომელ წუთზე გადაკვეთა საზღვარი. ახმედ ჩატაევისა და სპეცოპერაციის დროს ლიკვიდირებული პირების დღემდე გამოუქვეყნებელი ფოტოები. ვინ, როდის და რა მიზნით სტუმრობდა ბინას გაბრიელ სალოსის ქუჩაზე? გამკაზე გაისმა თაგვის ხმა, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელი ითხოვდა ბინაში შემოსვლას, თუმცა მას ამის საშუალება არ მისცეს და როდესაც აქ ბაგდადით მოვიდნენ და დაიწყეს კარის გაჭრა, ცეცხლი გახსნეს ჯგუფის წევრებმა. ჩვენ ჩვენებების მიხედვით სრულად აღვადგენთ თუ რა ხდება და სპეცოპერაციის დაწყებამდე აქ ამ ბინაში კარს აქეთ მხარეს და კარს მიღმა. რასყვებიან და რა ჩვენებებს აძლევენ ტერორიზმის საქმეზე დაკავებული პირები გამომძიებლებს? სად და როდის ჩნდება საქმის მასალებში პირველად თემირლან მაჩალიკაშვილი? ვისთან და რა ფორმით კონტაქტობდნენ ახმედ ჩატაევი და მისი ჯგუფის წევრები? რა მასალები ინახება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში? ის რაც ჩვენ მოვიპოვეთ დღეს პირველად, ფოტოები, დოკუმენტები და საქმის უმნიშვნელოვანესი დეტალები ექსკლუზიურად პირველებში. უცნობი მასალები და ნაცნობი სტუმრები ბანკისიდან ჩვენ სტუდიაში. თემილვან მაჩალიკაშვილის мама, მალხაზ მაჩალიკაშვილი და უხუცესები ხეობიდან სპეციალურად პირველებისთვის ჩამოდიან. დღეს, საღამოს 8-ზე, ტერორიზმის საქმის უცნობი მასალები, რომელიც ეთერში პირველად გამოქვეყნდება. მაშასე ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, ჩვენი